ამისათ და ძისათა და სულისაც მინდისათ ჩვენთან არს ღმერთი ქრისტეს მიერ საყვარელნო მამანო ძმანო დედანო და დანო გულითადათ მოგილოცავთ ყველას 12 საუფლო დღესასწაულთაგან ერთს ფერისცვალებას უფლის აღმრთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს დღევანდელი დღესასწაულის შინაარსი წმინდად ღრმა საღვთისმეტყველო გაგებით არის ესეთი. რა თქმა უნდა ჩვენ ამის სიღრმეებში შევეცდებით რომ არ ჩავიდეთ. ეს ყოველივე პირადად ადამიანის დანიშნულებაა, მან უნდა შეძლოს ეს ლიტერატურაში მამების წაკითხვით და მოსმენით, მაგრამ მთავარი თეზისი დავსვათ. რა არის დღევანდელი დღესასწაულის მთავარი რა? ერთი რამ არის, რომ მოციქულები და ადამიანები მათ შორის სახით ჩვენ ვართ უძლურები ღმერთის მადლის მიღებისა. ანუ ჩვენი ძალით, ჩვენი ძალის ხმევით, ჩვენი რაღაცა თუნდაც ძალიან ღრმა ლოცვით, ან რა ვიცი, დიდი კეთილი, ბევრი კეთილი საქმეების კეთებით, სათნოებითი საქმეების კეთებით, ვერ შევძლებთ ქრისტეს გარეშე მადლი მივიღოთ. მადლის მიცემა არის ღვთისაგან. და რაში გამოჩნდა დღევანდელ დღესასწაულში? ქრისტესთან იყვნენ მოციქულები მთელი ამდენი ხნის განმავლობაში, მაგრამ ვერ ხედავდნენ იმას, რისი ხილვის საშუალებაც თაბორის მთაზე მისცა მათ. უფალი იქ კი არ შეიცვალა. ანუ ქრისტე მაგნათელს მუდმივად ატარებდა, იმიტომ რომ საღვთო ბუნებას ეგნათელი მუდმივად ჰქონდა და გააჩნდა. ანუ ღმერთის მადლი მუდმივად გაანათლებს ადამიანს, ღმერთის მადლი მუდმივად მოქმედებს. ეს არ არის ჩვენ ოდესღაც მას აქვს და ოდესღაც არ აქვს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ვნახოთ, რომ თაბორის მთაზე, თავარი ვიცოდეთ თეზისი რაც არის, თაბორის მთაზე ქრისტე კი არ შეიცვალა და ქრისტე კი არ შეიმოსა ნათლით, არამედ ქრისტეს ეს ნათელი მუდმივად ჰქონდა, მაგრამ მოციქულებს აეხილა თვალი და მისცა უფალმა საშუალება, რომ მათ დაენახათ ღვთის დიდება. როგორათაც ჩვენ რო ავიღოთ, აი დღეს უყურეთ, ნახეთ, დღევანდელი ტროპრის საგალობელში არის ესეთი ერთ ფრაზას საგიკითხავთ. უჩვენე მოციქულთა შენთა დიდება შენი ძალისაებრ მათისა. ანუ რა ძალად შესწევს ადამიანს, რომ ღმერთი დაინახოს და ღმერთი იხილოს და ესეც ღვთისმადლი შეძლოს, ეს არის დღევანდელი დღესასწაული. ანუ ნიშნავს რას? რომ მთავარი კათოლიკური სამყარო, დასავლური სამყარო, აი თქვენ თუ ნახავთ ხატებს დასავლური სამყაროსი, თქვენ აღმოაჩენთ ერთ რამეს, რომ ნიმფა, რომელიც არის, ხო, აი შარავანდეც რო ვეძახით, კათოლიკურ ხატებზე არის ზემოთ, როგორ თებში ისე ტრიალებს, რატომ იცით? დასავლური სამყარო იძახისო, ღვთის მადლი ადამიანს ვერ ეხება. ანუ ადამიანს ღმერთის ხილვა არ შეუძლია. ამასთან ერთად ჩვენი მართლმადიდებელი, აი ესეთი იყო გრიგოლ პალამა, თუ იცით, პალამიზმს ეძახიან, ასე დაერქვა, იმდენად დიდი მამა იყო. გრიგოლ პალამამ თქვა, რომ საღვთო ჭრეტა არის შესაძლებელი, არ ღმერთი გაძლევს მადლს, რომლითაც შენ თვითონ განახებს საკუთარ თავს. და ამიტომ მართლმადიდებელი იკონოგრაფიაში, აი რო შეხედავთ მაცხოვრის, რა თქმა უნდა, ხაზს და წმინდანების ხაზს მთავარი რაც არის, დედა ღვთისმშობელიც მათ შორის, ნიმფა არის ზედ თავზე. ანუ ნიშნავს რას? რომ ჩვენი გონითი ნაწილით, ესე რომ ვთქვათ, სულის გონითი ნაწილით, რომელიც არის გაბრწყინებული და რომელიც არის ღვთისაგან განწმენდილი, შესაძლებელია ღვთისა ხილვა. ანუ მივხვდით, დღევანდელი დღესასწაული არის რა? რომ ჩვენ ყველანი ვართ უძლურნი, რომ ღმერთი ვიხილოთ და ვიცოდეთ, რომ არანაირი ჩვენი შრომით, კიდე გეუბნებით, რაც არ უნდა გავაკეთოთ, უკვე თუ ღმერთი არინებებს თვითონ, რომ ადამიანს მადლი მიანიჭოს, ეს მისი მისაცემელი არის. და ამიტომ აი დღევანდელმა დღესასწაულმა ზუსტად გამოაჩინა ეს. ეხლა გადავიდეთ მოკლედ ჩვენ რა გავაკეთოთ. კარგით, მოციქულები ავიდნენ მთაზე, მოციქულებს გაეხსნა მაცხოვარი და დაანახა საკუთარი დიდება. ჩვენ დღეს 21 საუკუნეში ვცხოვრობთ, გავიდა 20 საუკუნე და მეტი და ჩვენ დგევართ დღეს 21 საუკუნეში და დღესაც კითხულობთ აი ამ ამონარით სახარებიდან და ისმის კითხვა, ჩვენ როგორ გვეხება, ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ. ჩვენც ეხლა ის თაბორის მთა, მინდა გითხრათ, რომ საოცარი რამ ხდება თაბორის მთაზე. ყოველ წელიწადს
ამ დღესაც საულზე ნისლი იკრიბება ღრუბელი. გახსოვთ დღევანდელ სახარებაში როგორ იყო რომ ღრუბელმა მოიცვა. მე რა გეტყვით ღრუბელი რაც არის, ღრუბელი რა არის, იცით? როდესაც ღმერთით არის მოცული შენი გონება და დანარჩენი არაფერი გახსოვს. აღარაფერი ახსოვდათ, გახსოვთ და რა სიძახიან, აი რომ გავაგზელეთ მე რა ვიტყვი, კეთილარს ჩვენ და აქ აყოფა. ვაიმე რა კარგი აყოფნა. აღარ ახსოვდათ პეტრეს, იაკობს და იოანეს აღარავინ. გარდა ქრისტეს ამნათლისა, აქ დგას ილია, აქ დგას მოსე. მეტი არაფერი არ უნდა ამ სიხარულის გამო. ამიტომ აი ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ ეს მომენტი რომ აი თაბორის თაზე დღესაც ამ დღესასწაულზე ის საოცარი ნისლი ჩამოდის და ისევ ცოტა ხნით ნისლი მოიცავს ხოლმე აი ამ ადგილს და შემდეგ ისევ ბრუნდება. ეს კიდევ დამადასტურებელი იმისა რომ როგორც უფალი ბძანებსო სადაცა უნებს ღმერთსა იცვალებიან წესნი ბუნებათანი. ანუ ჩვენ ხო ბუნება გვაქვს, აი მაგალითად დავთესავთ რაღაცას და ვიცით უნდა ამოვიდეთ, ხო? მიზეს შედეგობრივ სამყაროში ცხოვრობთ, ანუ დავადასტურეთ რომ 2 + 2 4-ა მაგალითად პირობითად, ხო? რაღაცა ფიზიკურ სამყაროში ჩვენ რაღაცა მიზეს შედეგობრივობას მივახციეთ, მაგრამ აი ეს სიტყვები ბრძანებენ რომ სადაც აუნებს ღმერთს, აი ცვალებიან წესნი ბუნებათანი, ნიშნავს თუ კი ღმერთს უნდა აი ამ ზეში, რომელიც აღმოსავლეთში სხვათაშორის თაბორ იმაზე სულ მზიანი ამინდები არის, რაც არ უნდა მზიანი ამინდი იყოს, ნისლი ჩამოდის მაინც. ანუ ეს არის დასტური იმისა, რომ სადაც ღმერთს უნდა და როცა ღმერთს უნდა, მაშინ შეიცვნება ყველანაირი ბუნების წესი. ცხელა აგრილდება. აგრილდება ცხება და სახარებაში თქვენ ბევრი ესეთი მაგალითი იცით ილია წინასწარმეტყველისა რომელიც 3 წელიწადი და მეტი არ იყო წვიმა ილოცა და ღმერთმა წვიმა მოავლინა იმ სიცხეში არავის ეგონა რომ წვიმა მოვიდო და ნუ მოკლედ ბევრი რო არ ისე იგი ვისაუბრო და არ დავღალო თქვენი გონება ამ კუთხით ეს არის თავი რომ ჩვენ ვიცოდეთ ღმერთია ჩვენ უნდა ვაღიაროთ ეს კი არ არის რომ იცით როგორ არის მე ვიცი და დამთავრდა შინაგანად უნდა დავადასტურო ეს აი მაგალითად დღეს ხილის კურთხევა ხო იყო დღეს სოფელში ვარ ჩვენი წინაპარი რასაკეთებდა იცი რო დარგავდა წყალს უსხავდა ნაკურთხს. მიხვდით, ანუ ღმერთით ლოცულობდა და ისერგავდა. ემიტომ რომ იცოდა რომ მისი არ იყო ეს. ღმერთი თუ არ შეეწეოდა, ერთ დღეს სეტყვა მოვიდოდა. მეორე დღეს სხვა რამ, ისე იგი მოხდებოდა ბუნებრივი რაიმე, ისე იგი მოვლენა და შეიძლება ის რაც მან გააკეთა, სულაც არ მოსულიყო ის. ამიტომ თავი ნახოთ ეს ვიცოდეთ ყველამ რომ გულში ვაღიაროთ რომ დღევანდელ დღეს რომ უფალო შენით არის ყოველივე ამ წუთის სოფელში. შენით არის, ჩვენ ვაღიარებ, ჩვენ ვართ ქრისტიანები და თვინიერ შენსა არცა ერთი რა ძალმიც ყოფარ. არცა ერთი რამ ვერაფრის გაკეთება ვერ შემიძლია შენს გარეში. აი დღევანდელი დღე ეს არის ნაბიჯი პირველი ფერისცვალებისკენ. ეს არის ნაბიჯი პირველი ჩვენი შეცვლისკენ. რატო? იმიტომ რომ თუ ჩვენ არ ვაღიარეთ ღმერთი და მისი ძალმოსილება სამყაროზე და ჩემ თავზე, მაშინ ჩემი ფერისცვალება შეუძლებელია. იმიტომ რომ მე ჩემ ეგოიზმში დავრჩები. ჩემი აზრი როგორიც არის, როგორ მოვიდა, როგორ წავიდა, მე მოვიყვანე ვინ ღმერთი. იტყვის ადამიანი ხო რა ღმერთი წეღან გითხარით რომ რამდენი ოფლი რამდენი სისხლი რამდენი დაღლა რამდენი სიცხეში დგომა სიცივეშია დახარჯული თქვენს მიერ აი ამ ყველაფრის მოყვანის ესე იგი გამო მაგრამ მორწმუნე ადამიანი ვინ არის აი დღეს თქვენ აქ მოიტანეთ ეს ხილი და იძახით უფალო მე კი ყველაფერი დავშვერი ანუ შეიძლება აი ხელებიც აღარა მაქვს ძალებიც აღარა მაქვს მაგრამ მე ვიცი რომ მარტო შენი მადლი არის ის რითიც ეს ყოველივე მოვიდა. აი ეს არის ძალიან ეს არის ფერისცვალების პირველი ნაბიჯი. აღიარება იმისა, რომ ღმერთია ყოვლად ძლიერი და ყოვლის შემძლე. ეს არის პირველი ნაწილი. ეხლა ჩვენზე დავიწყოთ საუბარი, ძალიან ბევრს არ შეგაწყენთ, მაგრამ მნიშვნელოვანი აქცენტები დავსვათ აქედან გამომდინარე. მოდი პირველი რომ ჩვენ გავიგოთ რაზე არის დღეს საუბარი, ესეთ ფრაზას მოვიტან. ყველა ადამიანი გულის სიღრმეში არის კეთილი. ანუ სიკეთისთვის არის დაბადებული. ხომ მე თანხმებით ამაში? მაგრამ რა განსხვავებაა მაშინ? ყველა ერთნაირები რატო არავართ? ერთი განსხვავებაა, იმიტომ რომ სიღრმეები გვაქვს სხვადასხვა. მიხვდით, ყველა ადამიანი გულის სიღრმეში არის კარგი, კეთილისთვის შექმნილი, მაგრამ სიღრმეები გულისა არის ყველასი სხვადასხვა. ეხლა ნახეთ, აი რა გითხრათ, ანუ რომ ქრისტიანობა იცოდეთ საბოლოო ჯამში, აი ქრისტიანობის მთელი შინაარსი რა არის?
აი აიღეთ ესეთი რამე, აი უბრალოდ შეხედეთ, გული დაყავით სამ ნაწილად. აი გული ხო არის თქვა თავიღოთ პირობითა და სამ ნაწილად დაყავით. პირველი ნაწილი ეს არის, აი ზედა ნაწილი არის, აი როგორ გითხათ, იცი, ღვინო რო უნდა ამოვიღო ქვევრიდან. აბა დაი პირველი რა უნდა გავაკეთო? გავწმინდო. ხო, ანუ ქვიშა ხო უნდა გადავაყარო. ანუ პირველი ნაწილი გულისა, თუ კი მე მინდა ფერი ვიცვალო. ნახეთ, ფერისვალება თუ მინდა მოხდეს და ფერისვალების თაბორის მთაზე წავიდე და ავიდე, პირველი ნაწილი არის განწმენდა. გულის პირველი ნაწილი არის განწმენდის ნაწილი და თუ არ განვიწმინდე გული, შემდეგ მეორე ნაწილი მოდის, ეს არის განათლება. განათლება ის კი არა ჩვენ რომ დღეს ვიცით ახლა ბევრი ციგნი ვიღაცამ წაიკითხა, ინტელექტუალი არა, განათლება საფრთხო ნათლით. ეს არის სულიერი კანონების ცოდნა. სულიერი კანონების ცოდნა რა არის? არა ის, რომ მიზეშედეგობრივად სამყაროში ესეც რა თქმა უნდა იცოდეს ადამიანმა, მე კი ამ ცოდნას კი არ უარყოფ, მაგრამ მე რაზე ვსაუბრობ, ამაზე გეუბნებით. მეორე ნაწილი, ეს არის განათლება. ადამიანი ნათლდება და განათლება როგორ ის არის, იცით? საფრთხო ცნებები ვიცი. საფრთხო ცნებებით განათლდება ჩემი შინაგანი და მესამე ნაწილში გადადის. ეს რა არის, იცით? აი ცხონება და ცხონება როგორ არის? განღმრთობა. ხო, ჩვენ ხო ვიტყვით ხოლმე, რომ უნდა განიღმრთოს ადამიანი, უნდა გახდეს ისეთი, როგორიც იყო ქრისტე ადამიანური ბუნებით. ანუ ავიღოთ, ნახეთ, განწმენდა, განათლება და მესამე ეს არის განღმრთობა. ეს შეეძლოთ მხოლოდ აი ამ პიროვნებებს, ვინ ჩვენს ხატებზე არის და იმათმა შეძლეს და დიდი მამები რომლებიც იყვნენ. პირველ რიგში სათავეში დგას ყოვლა წმინდა დედა ღვთისმშობელი და დანარჩენი ყოველივე ვინც კი არიან წმინდანები. ამათ შეძლეს მესამე ნაწილის მიღწევას. მაგრამ მე რაზე ვამახვილებ ახლა ყურადღებას, რომ პირველი ნაწილის გარეშე ადამიანი ვერ შეძლებ მეორე და მესამე ნაწილის, ისე იგი ნაწილთან მიახლებას. ეს კარგად დავიმახსოვროთ ჩვენ. ამიტომ რომ ხშირად ჩვენ განუწმენდელი და განწმენდის იმის გარეშე, ეტაპის გარეშე ადამიანები იწყებენ განათლებული, ესე რომ ვთქვათ, აი ღვთის ნათლით განათლებული ადამიანების შინაგანი მდგომარეობით ან საუბარს, ან კიდე საკუთარი თავის მიჩნევას ამგვარად. ეს დამიჯერეთ, ყველაზე კატასტროფული მდგომარეობა არის. როდესაც ადამიანი განწმენდის მდგომარეობაში არ ახარ მუდმივად, როდესაც ადამიანი არ იხსენებ, რომ უნდა იყო ადამიანის სინანულში. ადამიანი, რომელიც სინანულს მოაკლდება, იცოდეთ, რომ მას ელოდება აუცილებლად ხიბლის მდგომარეობა. ხიბლის მდგომარეობა რა არის, იცით? ეუნები არ ესმის. მისი სიმართლე, მისი ხედვები, ან უკვე განათლებულია, მიხვდით, დაუკვირდით, განწმენდილი კი არ არის, გაწმენდა არ უნდა, მაგრამ განათლებით მდგომარეობაშია უკვე. აი მაგალითად სამღვდელო პირი, მე პირადად გეტყვით, აი მე მინდა გითხრათ, ვაიჩემ თავს რა სიტყვებსაც ახლა ვიტყვი, მაგრამ მაინც უნდა თქვა, აი მღვდელი სამღვდელო პირი, ხო, განწმენდის მდგომარეობასთან ერთად აუცილებლად უნდა იყოს ეტაპზე განათლების, აუცილებლად, რომ ის სულიერ კანონს იცნობდეს და სულიერ, ანუ სულიერ კანონს და ღვთისმცნებების აღმასრულებელი იყოს ძალიან, ისე იგი ძირფესვიანად, რომ შემდეგ შეძლოს ადამიანებს თავისი განვლილი გზაზე უწინამძღოს, რომ განწმენდაში დაეხმაროს აუცილებლად. დღეს სამწუხარო ის არის, რომ ჩვენ ყველანი ერთმანეთს ჯერ განწმენდის პერიოდები არ გაგვივლია. ჩვენ არ გაგვიწმენდია ჩვენი გული, არ გაგვიწმენდია ჩვენი გონება. თვითმადლი არ შეხები ადამიანის გონებას და ჩვენ ფიქრობთ, რომ უკვე განათლებულები ვართ. კიდე გეუბნებით, არა ინტელექტუალები, როგორც მავანი არიანო, ბევრი ციგნები აქვს წაკითხული და სხვადასხვა სატელევიზიო სივრცეებიდან გმოძღვრავენ, როგორ უნდა ვიცხოვროთ. ამ განათლებას არ გულისხმობ. ან როგორც ქვეყანაში და სამშობლოში უნდა ვიცხოვროთ, ამათ არ გულისხმობ. თავარია გულისხმობ მე რას? ეს არის საფრთხო ცნებების ცოდნა და საფრთხო კანონის, სულიერი კანონის ხილვა აუცილებლად. აი ნახეთ როგორ არის. გინდა გაწმენდა დაიწყო? ერთი რამე უნდა გააკეთო. ღვთისმცნებების დაცვა უნდა დაიწყო. როდესაც ღვთისმცნებების დაცვას იწყებ ადამიანი გაცნობას და დაცვას, შემდეგ ეჩეხები რას? აბა დაუკვირდით საკუთარ არასწორ მდგომარეობას. თუ მცნება არ ვიცი, განწმენდას ვერ გავაკეთებ.
თუმცნება არ ვიცი რით როგორ უნდა განვიცმინდო მე თუ არ შევეჩეხე იმას რომ ნახე რა თურმე როგორი უნდა ვიყვე და როგორი ვარ განწმენდა არ არის თუ კი მე როგორც მღვდელი არ ვდგევარ და არ ვიძახი დედა რა მევალება მე როგორც მღვდელს და შემომხედე რას რანაირი ვარ როგორ ვიქცევი რა სულიერ მდგომარეობაში ვარ განწმენდის მდგომარეობა ჩემი არის სისულელე ამიტომ შეუძლებელია მე შემში განათლება შემოვიდეს საღთო სინათლე შემოვიდეს და მე შევძლო ნდობა იყოს ჩემი ნახეთ ნდობა იყოს თქვენი ჩემ დამიმართ რომ ამაო შენ მე მგონი მართალს საუბრობ ამიტომ რომ ეს განათლებულობიდან მოდის სული სინათლიდან მოდის აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ჩვენ ეგრევე ეთყობა ოღონდ სიცოდეთ განათლებულ ღვთის ნათლით განათლებულ ადამიანს ეგრევე ეტყობა და მე გეუნებით მე ბედნიერება მქონდა რამოდენჯერმე იყო ეს მდგომარეობა როდესაც აი ათონის თაზე ვიყავი ერთხელ მე გითხარით ეს და ესეთ ადამიანთან ადამიანებთან მომიწია ყოფნა აი გაგიმეორებ შეიძლება ვინმე არიყავი და გეტყვით ერთი დაახლოებით 80 წლის ადამიანი იყო ცოტა მეტი იჯდა ტაძრი და მსახურების მერე გამოვიდა და სკნილზე ლოცულობდა რო გამოვედი მე ზდაღლილი უბრალოდ გვერდზე დაუჯექი ბერძენი იყო მე ხა დიდად ბერძნული არ ვიცი რაღაცა მცირეოდენი ისე სასაუბრო შეიძლება მოახერხო არაფერი არ უთქვამს ადამიანს ისე მოვეკეცი ამ ადამიანის ამ მადლის გავლენის ქვეშ წამომივიდა ცრემლები ხედავ რომ ცრემლი მომდის აი მაგრამ ვერ ხვდები რა ცრემლი ამიტომ რომ მაგდროს არ ვტიროდი იმის გამო რომ რაღაცა აი დავკარგე მწუხარების გამო არ ვტიროდი ცრემლები იყო როგორ იცი სინანული სიხარული რაღაცა საოცარი ერთად იყო ეს ყველაფერი და როგორი რამ იყო იცით აი გეტყვით ამას რომ დღეს რო თქვით რომ ესე იგი კეთილას ჩვენ დააკაყოფა გამოსვლა არ მინდოდა იმის გვერდიდან მე თქვი ნეტ არ ადგეს და არ წავიდეს და არც მე მინდოდა ვის უნდა დაეძახებინა ეხლა რომ მე იქიდან გავსულიყავი არ ვიცი ანუ რა მინდა გითხრათ ეხლა მე მაგიტომ მოგიყვანეთ ეს მაგალითი რომ მე კი არ ესე იგი იმითი კი არ გავნათლდი და ესე იგი სინათლე კი არ შემოვიდა მე გეუნებით ნამდვილად განათლებულ ადამიანს რა შეუძლია ულაპარაკოთ ყველანაირი საუბრის გარეშე მის ანუ მას სიარულში ეთყობა ეს ყველაფერი მიხრა მოხრაში ეთყობა ის სიმდაბლე სინანული საოცარი სიმშვიდე მორჩილება საოცარი გავლენის ქვეშ გაქცევს ადამიანს ამიტომ აი ესეთი ადამიანები არიან განათლებული ადამიანები ახლა ჩვენ გადავხედოთ ერთმანეთ ჩვენ ასე ვართ ზოგ შემთხვევაში ხან ჩემს გვერდზე შეიძლება ადამიანს დგომაც კი არ უნდა დგომაც კი არ უნდა შეიძლება იმდენად გული შეიძლება სავსე მქონდეს რაღაცა ბოღმით სავსე მქონდეს რაღაცა ისე იგი ვიღაცისადმი არასწორი დამოკიდებულებით ეს ყველაფერი იგრძნობა მე მაგალითს მოგიყვანთ ამისას გინდათ სახში რო შეხვალთ ან თქვენ და ან ოჯახის წევრი ვინმე რო ცუდ ხასიათზეა ან დაბოღმილია ან გაღიზიანებულია ოჯახში რა ხდება მაგ დროს კარგად ხართ დანარჩენები კარგად ხართ თუნდაც პატარა იყოს შვილი იყოს შვილიც კი თუ გაღიზიანებულია და ცუდად არის მაშინაც იქ გვერდზე მყოფი ადამიანები ვერ ახერხებენ რომ კარგად იყვნენ რატო იმიტომ რომ ეს ყველაფერი სულიერი კანონი არის ეს განცდები მოდის აუცილებლად ადამიანში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ რო ვიცოდეთ ამიტომ ნახეთ როგორ არის უფალს ყოველთვის უნდა ჩვენი გაწმენდა იცოდეთ ესო პირველი ეტაპზე ვარ ჩვენ ყველანი ჩემ მეც მე პირადად ვაღიარებ რომაც მეც პირველ ეტაპზე ვარ სამწუხაროდ რომ ჩემი ცოდვებს ვებრძი დღე და ღამ რომ რაღაცნაირად მოკლედ ცოტა შვება ვიგზნო ოდნავი შვება ვიგზნო ოდნავი რომ რაღაცნაირად მოკლედ ამოვისუნთქო ხანდახან მოკლედ სულიერად და ამიტომ ყველანი ჩვენ ამ შემთხვევაში ვართ აი ამ მდგომარეობაში ეხლა რა უნდა მეთქვა ამის შემდეგ, როდესაც აი დაუკვირდით ფერისცვალების გზაზე რა იწყება, როდესაც მე ღვთისმცნება ვნახე და ვაღიარე და ეს ჩემს ისე იგი მანკიერებებს შეეჯახა, ხვდები რომ ეს ჩემით გაკეთება ამისი შეუძლებელია. როგორ იყვნენ მოციქულები? თვითონ არ შეეძლოთ რამის გაკეთება. ხვდები რომ განწმენდა ჩემით არ შემიძლია. ვერავინ განიწმინდება საკუთარი თავით გარდა ღვთის მადლისა. და ამ დროს მოდის რა? აბა მითხარით, როდესაც ამას შევეჩეხე, რა მოდის? თუ მე ხვდები რომ მე თვითონ არ შემიძლია, რა უნდა ვქნა? უნდა ვთხოვო. თხოვნა რა არის? ლოცვა. მიხვდით? ანუ სინ აუცილებლად ღვთისმცნებები გახსენება ღვთისმცნებებისა, შეჯახება საკუთარ თავთან და მერე მოდის ადამიანისთვის ლოცვა. თქვენ მოდიხართ და იძახით ხშირად. მამაო, ლოცვა არ გამომდის?
mama o lotsva mezareba, mama o mokle lotsvas lotsulop. Ise ki goneba mephanteba, lotsva ar minda, net arato xteba es. Ay amitom xteba zustad. Რომ ჩვენ განწმენდა არ გვინდა ადამიანებს იმას ვისაც არ უყვარს ლოცვა იმას ვისაც არ უნდა ლოცვა იცოდეთ ყველა მცალსახადრო თქვენ არ გინდათ რომ შეიცვალოთ და გაიწმინდოთ თუ განწმენდა გინდა მაშინ აუცილებლად ლოცვა იქნება და მთავარი ეხლა ლოცვას მივადგეთ და ამ რამოდენიმე ზღა გეტყვით და დავამთავროთ ამით ჩვენ ხშირად აბა დაუკვირდით ჩვენი ლოცვა როგორი არის ჩვენ ლოცულობთ იმისთვის რომ ღმერთს უკარნახოთ რა უნდა გააკეთოს ჩვენი ლოცვა როგორ არის იცი ღმერთს ვეუბნებით რომ უფალო ესე და ესე გააკეთე ჩვენ ვკარნახობთ იცოდეთ ქრისტიანი ადამიანი მართლმადიდებელი ქრისტიანი ადამიანი ლოცულობს რისთვის რომ უფალო გევედრები მიკარნახე როგორ გავაკეთო და რა გავაკეთო ანუ ღვთის კარნახს ველოდები ჩვენ და არა ჩვენ კარნახობთ ღმერთს რა უნდა გააკეთოთ. ამიტომ ლოცვის დროს ოდესას დადგებით, ნუ იქნებით განწყობაზე იმისა, რომ გინდა თუ არა ეს მომეცი. უფალმა ჩვენზე უკეთესად იცის რა გჭირდება ჩვენ. ერთადერთი რასაც ვეუბნებით, უფალო, შენი მადლით განწმინდე ჩემი გონება და მომეცი მე საშუალება იმისა, რომ ღვთის მცნება სწორად აღვასრულო. Ay თუკი ამას ასრულებს ადამიანი და თუკი ის ლოცულობს მაშინ თავისთავად ასეთი ლოცვა მას მოუტანს შედეგს და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ბოლო ნაწილი რომ მადლი გადამოწმება როგორ უნდა გადავამოწმოთ ახლა ჩვენ რომ მადლი მივიღეთ თუ არ მივიღეთ ხო ამას ხო გადამოწმება ჭირდება გახსოვდეთ ერთი რამ ay ძალიან მნიშვნელოვანი რამე უნდა გითხრათ ახლა და ეს ალბათ ძალიან ისე იგი გამოცდილ ადამიანებთან საუბრისას მოკლედ შევჯერდი ამაზე და მე ჩემი გამოცდილება მინდა გითხრათ. დღეს არის დამკვიდრებული, აი ძალიან ფართოთ არის შემოსული იესოს ლოცვის ლოცვა, ხო? ხო ხსმენიათ რაღაცა სოციალურ ქსელში სულ მუდმივად რაღაცა იესოს ლოცვა. და ძალიან სახიფათო მდგომარეობას ხედავდი და ეს ჩემი ხედვები რაღაცნაირად რატომღაც რაღაცნაირად მე ანუ გამოცდილ ადამიანებთან საუბარში გამიმართა და რა მინდა გითხრათ რაზე არის აქ საუბარი დღეს თითქოს დამკვიდრებულია როგორი აზრი და შინაარსი იცით რომ გაუაზრებლად ვიწყებთ ლოცვას გაუაზრებლად ანუ აი უფალო იესო ქრისტე შემიწყალე უფალო იესო ქრისტე შემიწყალე ანუ ხომ იხვდით რაღაცა გაუაზრებლად თითქოს როგორ იცით ამ სიტყვებს რო ვამბობ ამ სიტყვების მერე ღმერთი აუცილებლად დაიწყებს მოქმედებას ეს ასე არ არის და მინდა გითხრათ ერთი ესეთი კარგი მაგალითი მაგალითად თქვენ შეგიყვანეს მეფესთან ანუ ვიღაცა დიდ ადამიანთან ვისთანაც შეგიყვანეს და გეუბნებიან რომ გაქვს ძალიან ცოტა დრო და შენ სთხოვე ანუ მეფე სთხოვე რა სათხოვარი გაქვს შეიძლება იმ დროს დადგე უბრალოდ თვალები დახუჭო და დაიწყო მეფეო შემიწყალე ხა შეიძლება ნორმალური იქნება გეტყვიან არა ისე იგი რა გაქვს სათხოვარი კონკრეტულად თქვი რა გინდა რა სეძებ რა გინდა ითხოვე რა გინდა ჩამოაყალიბე და წადი ამიტომ ნახეთ რა მინდა გითხრათ იესოს ლოცვა აუცილებელია და უნდა ვიცოდეთ მაგრამ როცა ვიძახით უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე უნდა ვიცოდე ამ შემიწყალეში რას ვითხოვ. იმ შემთხვევაში თუ კი ჩემი გონება ვერ იაზრებს ამას მე ღმერთს რას ვთხოვ? იცოდეთ ძალიან მოკლე გზა არის ეს წეღა როგორც გიხსენეთ ეს არის ხიბლის გზა. ანუ განწმენდის გარეშე მიხვდით ანუ მე ვარ განწმენდის მდგომარეობაში. აი გეტყვით რა მე ვარ ამპარტავანი მაგალითად ხო? მე ვარ ადამიანი მაგალითად ჩემში არის რაღაცა შეიძლება მრისხანება არის ხო? აი მე რომ დგევარ ეხლა და სკნილი მიჭირავს და ვიძახი უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე, აი ამ შემიწყალეში თუ არ ვთხოვ მას რომ მე ამ პარტავნებისგან განმკურნე და თუ კი მე არ ვთხოვ მას რომ აი ამ ისე იგი მრისხანებისგან განმკურნე, ამას აზრი არ აქვს. დამიჯერეთ რაც გინდა თქვი ამ დროს. გინდა იესოს ლოცვა ილოცე, გინდა ფსალმუნები იკითხე, გინდა უბრალოდ დილა საღამოს ლოცვა იკითხე. ანუ მე მინდა გითხრათ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი ლოცვისთვის.
რასაც არ უნდა ლოცულობდეთ. იესოს ლოცვას თუ რამეს. დავანებოთ თავი რაღაცა თვალების დახუჭვებს, რაღაცა ისე იგი რომელიც რაღაცა მაგონებს აღმოსავლურ ესე ტრადიციას, რომელიც ისე იგი მედიტაციასთან არის უფრო დაკავშირებული, უბრალოდ რაღაცა ისე იგი სიტყვების გამეორებას, ჩვენ არ ვართ მაგ მდგომარეობაში. განათლებული გონება სხვანაირად ლოცულობს, გიდასტურებთ. და განღმრთობილი გონება უკვე, ის საერთოდ სიტყვებს წვეთს, ის მარტო ღმერთზე ფიქრობს. იმას ლოცვა აღარ ჭირდება, შემიწყალეს აღარ იძახის. ის უბრალოდ ერთი მარტო გააზრებით რომ უფალს გაიაზრებს, უკვე ქრისტესიანი არის და ქრისტესთან ერთად არის. ამიტომ ჩვენ ვართ განწმედის მდგომარეობაში. მე გეტყვი ჩვენ სამრევლოს გეუნებით, ამიტომ რომ თქვენი აღსარებები ამაზე მეტყველებს. ჩვენ ვართ განწმედის მდგომარეობაში, ამიტომ რაღაცა თვალდახუჭული, ისე იგი ლოცვები, რაღაცა ესე მედიტაციის მსგავსი, ესეთი ლოცვები ამ ეტაპზე ის, ვინც განწმედის მდგომარეობაშია, დამიჯერეთ, არის სახიფათო და არაფრის მომცემი. ჩათვალეთ, რომ ვერაფერს მიიღებთ. და ყველაზე მთავარი რა არის, იცით? სამწუხარო რა არის? ამ დროს თუ კი შენ იფიქრე, რომ ადლი მიიღე, აი ეს არის ყველაზე საშინელება. ამ დროს მიდიხარ ადამიან ნახე და კაცი შვილმა არის ის რა იცი? შენ რო ესაუბრებოდი, ვის ესაუბრებოდი? და ეს განცდები რომელიც შემოვიდა, ვისგან შემოვიდა? ამაზე უკვე ყველამ თქვენ თვითონ იფიქრეთ. თუ კი მე ვლოცულობ და ქრისტეს არ მიუმართავ და ქრისტესგან არ ვითხოვ იმას, რასაც კონკრეტულად რა მჭირდება, მაშინ გაურკვეველია ჩემი ეს უბრალოდ რაღაცა, ისე იგი ჩამონათვალი ამ ლოცვებისა, ესე უბრალოდ ხან მე დავითნემა ციცის ხომ ეგეთი რამე, უფალ შემწყალ, ისე იგი ვის მიმართავ? ანუ აი 40 უფალო შეგვიწყალე მსახურებაზე რო არის ხომ? ბევრ განყოფილო არის, ისე იგი რო დააყრიან ვერ გაიგებ რას იძახის. აი ვერ გაიგებ რას იძახ. განა ესე შეიძლება ღმერთს მიმართო? და ამ დროს რომ მე დავითნემ, დადგეს და თქვას, ეხლა ესე რომ ვილოცე, ღვთის მადლი მოვიდაო, ეს დასაჯერებელი იქნება? და აქ მაგას ვიძახი, მოდი კითხვის ნიშანი დავსვათ, რა მოვიდა ამ დროს შენთან და ვინ მოვიდა შენთან და ვინ გაგრძნობინა, ვითომ მადლი იყო? ნუ ეს უკვე თვითონ განსაჯოს ადამიანმა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, ფერისცვალების დღე არის და ჩვენ კიდე გეუნები, ჩვენ რა უნდა ვაკეთოთ? პირველი, გავიაზროთ, ჩვენ ვართ განწმენდის მდგომარეობაში. განწმენდის გარეშე განათლებას ვერ მივახცევთ. შეუძლებელი, ეს არის ტყუილი. ვინც არ გინდა იყოს ეს, დიდი თუ პატარა, აზნაური თუ უაზნო, იერარქი თუ არაიერარქი, ვინც გინდა იყოს, განწმენდის მდგომარეობა ჭირდება ყველას. ცოდვებთან ჩვენი ბრძოლა, ეს არის აუცილებელი. ცოდვებთან ბრძოლობთ, ოდესაც ღვთის მცნება ვიცით. ღვთის ცნება და მე რო დავეჯახებით ერთმანეთს, ხვდები რომ მე ვარ ცუდი ადამიანი, არა ვარ კარგი და ამ დროს აღმომხდება ლოცვა. უფალო მიშველე, შემეწიე გევედრები, всё, არ შემიძლია, მე თვითონ არ შემიძლია ამის გაკეთება. და ნახე ლოცვა როგორი მოდის, ვიცი რასაც ვითხო. ამპარტავანი ვარ, ითხოვეთ ამპარტავნების განკურნება. და ბოლოს ფერისცვალების მადლის დასტური რა არის? თუ კი ჩვენ ვიძახით, რომ მადლი მოვიდა. აი ახლა აქედა რო გახვალთ. ნუ ღმერთმაქნას ასე არ იყოს, მაგრამ პირველი როდესღაც ხომ მოხდება, აი რო გაწყენინებენ თქვენში რა მოხდება, აი ეს იქნება დასტური თქვენი მოკლედ მადლის მიღებისა თუ არ. ლოცვის დროს რო გამოდიხართ და გახსოვთ, შეგახსენებთ რო გავიხსენოთ ჩვენი არასწორი მდგომარეობები. ხშირად არის ხოლმე, ლოცულობს ადამიანი და გარეთ შეიძლება ოთახის გარეთ ბავშვები ხმაურობენ. ან ვინმე ხმაურობს რაღაცას აკეთებს, დაამთავრებს ლოცვას და გამოვარდება და რა არის კაცო, არ უნდა გაჩუმდეთ, არ უნდა დამაცადოთ ლოცვა და ილოცა. კი, რა თქმა უნდა, ილოცა, მაგან ილოცა. მიხვდით, შეიძლება გამოვიდა ადამიანი და როგორ იცი, იმ დროს გძნობს, რომ აი ხლა მადლი მოვიდა. რომელ მადლზეა ლაპარაკი? გამოხვედი იმ დროს, როდესაც გონია რომ მადლი მიიღე და პირველი ვისაც დაეტაკე, ვინ იყვნენ შენს გარშემო მყოფი ადამიანები? რატო ეს ესე რატო აკეთებ, იმას ასე რატო აკეთებ, ეს აი ეს არის ჩვენი თითქმის ჩვენი ქრისტიანული ცხოვრების მოკლედ არს. ამიტომ გახსოვდეთ, მადლი მოდის მაშინ ადამიანში და შეუძლია თქვას, რომ ადამიანი მადლს ატარებს გულით, თუ კი აი რომ გამაბრაზეს, რა გააკეთე მაშინ?
რამოხდა შენში? Რო შეიძლება გარეგნულად არ გამოხატე, მაგრამ რო გალურჯიდი მთლიანად და ეს ბოღმა რო დატრიალდა ადამიანში შინაგანად გულში, მე ჩემ თავზე ლაპარაკო, სხვაზე კი არა. რო დამიტრიალდა ეს ბოღმა შინაგანი გულში და რო აღარ ვიცი რა გავაკეთო, ეხლა ისმის კითხვა, სად არის ეს მადლი? შეიძლება მადლი კონდეს ადამიანს და მსგავს მდგომარეობაში იყოს, ეს არის უბრალოდ შეუძლებელი და რა გჩება, ნახეთ. ყველაზე საინტერესო, ყველაზე მარტივი და ადვილი. გაღიზიანებული რო ვარ და უფალო, შემიწყალე, გევედრები და უკვე ვიცი რა ვთხოვო. აი ეს გაღიზიანებულობისგან, ნახედე რა ზგევა რა. ქრისტიანი ადამიანი, რომელიც სიმშვიდეს უდავატარებდა, შეხედე რა ზგევა. გაღიზიანებული რა დღეში ვარ, შეხედე, ისე იგი ადამიანს ვერ ვიტან, სიმართლეს მეუნებიან და რაღაცა მოკლედ ამიღება არ მინდა. აი ეს მდგომარეობა გვაქვს ჩვენ საბოლოო ჯამში და სხვა შემთხვევაში მაინც მეხვდით, აი როგორ გითხათ, იცით, თითქოს ეს რაღაცა ლოცვითი ეს მდგომარეობა შემოვიდა ამის გვერდის ასავლელად. ადამიანი ბოღმით არის სავსე და უცებ დაждდება უფალოსო ქრისტე შემიწყა უფალოსო და ანუ გადავარდება რაღაც იმაში, აი ვითომ მადლის ეს არის ტყუილი. დამიჯერეთ. როცა ხარ ამ მდგომარეობაში, კონკრეტული სთხოვე ღმერთს, აი რო იძახი, თუნდაც იესოს ლოცვა იყოს. უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე, ამ შემიწყალეში ჩადეთ რა. კონკრეტულად რა გტკივათ და თუ არიცით რა გტკივათ, ეს არის ძალიან ცუდი მდგომარეობა, ეს არის ხიბლის მდგომარეობა. ამაზე საშინელი მდგომარეობა ქრისტიანულ ცხოვრებაში არ არსებობს. როცა ადამიანი საკუთარ თავს ვერ ხედავს, საკუთარ ანუ ღვთისმცნებების შუქზე საკუთარ თავს ვერ ხედავს. ღმერთმა მოგცეს მოკლედ ყველას აი მისი ძალა, რომ ეს გვევალება დამიჯერეთ რა. დავანებო თავი რაღაც აი შემდეგ რაღაცაზე, ამას ღმერთი მოგცემს. განათლებულ მდგომარეობას ღმერთი მოგცემს. თუ კი დაინახა ჩვენი ბრძოლის უნარიანობა და რომ გვინდა ჩვენ ეს გავაკეთოთ. განათლებასაც მოგცემ და დამიჯერეთ, განხთობასაც მოგანიჭებს მერე და განხთობაში რას გულისხმობ. ჩვენ ალბათ აი ამ წუთი სოფელში თუ აქ ვიცხოვრებთ, სოფელში ვიცხოვრებ და ასე ვიქნებით, ძნელი იქნება რომ ის ვიგრძნოთ, რასაც გრძნობდა მაგალითად ისე იგი იოანე ნათლისმცემელი, ეფრემ ასური, ანტონი დიდი, საბა განწმენდელი. ამას უკვე მონასტერი ჭირდება. ამას უკვე განმარტოვება, ამას მხოლოდ განხოლოება ჭირდება ადამიანისა, მაგრამ აი ის რომ ჩვენ შეგვეძლება ორი საფეხური მაინც გავიაროთ, ეს არის განწმენდა და შემდეგ ღვთისმცნებით განათლებული, აი დამშვიდებული, გასხიოსნებული ადამიანის გონება, რომელთანაც ურთიერთობა ყველას უხარია, აი ამას შევძლებ ჩვენ. მაგრამ იცოდეთ, ამასაც ღმერთი მოგვანიჭებს, თქვენ არ ეძებოთ, არასოდეს არ ეძებოთ ეს განათლება. ამას ღმერთი აძლევს ადამიანს, როგორც განწმენდას აძლევს, ასევე გვეხმარება ადამიანებს უფლის მადლი, რომ ჩვენ განვიწმინდოთ საკუთარი ცოდვებისაგან. მართლა ღმერთმა მოგცეს ამის ძალა, რომ ისე იგი ჩვენ თავზე ჩავიხედოთ, ჩვენ თავზე მე შეიძლება განაარ შეიძლება ერთმანეთს დავეხმაროთ, ვისაუბროთ. მე ხან არის ხოლმე ისეთ მდგომარეობაში ვარ აღსარებაზე, რომ დამიჯდებით ხოლმე. თქვენი აღსარება ჩემთან ხშირად არის ხოლმე, წმინდანები მგონი ხართ. იმ დროს იმ მდგომარეობაში ვარ ხოლმე და ვიძახ ხოლმე ახლა მე რა დავარიგო ამ ადამიანს პირობითად, ხო? რა უთხრა ახლა, რომ ესე და ესე, იმიტომ რომ თითქმის წმინდანია. თუ კი ამას აკეთებს მართლა და ვერ ხედავს, თუ ვერ ხედავს სხვა არის, მაგრამ თუ ხედავ და მხოლოდ ეს არის შენი პრობლემა, თითქმის წმინდანი გიდგას წინა და ხანა მართლა გეუნებით, აი მერიდება ხოლმე ისეთ აღსარებას ამოდ. მაგრამ მე მაინც ფიქრობ, რომ ბრალი იმისია, რომ ჩვენ კარგად ვერ ხედავთ საკუთარ თავს, თქვენ და მეც რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაც უფრო ღრმად უღმავდებით ჩემ თავს და ჩემ ცოდვებს, მით უფრო მოკლედ ღვთისმცნება და ნათელი დამანახებს ჩემს უძულურებებს და იცი რა კარგია, სათხოვარი მაქვს. მიდი აბა იდექი მე ლოცვის დროს უყურადღებოთ. რა უყურადღებოთ? იმდენი მაქვს სათხოვარი, მაგისთვის ამ ცალია რომ უყურადღება არ მქონდეს. სათითაოდ ვიცი რა უნდა ვთხოვო ღმერთს. აი ლოცვა ეს არის. მაგრამ რაღაცა გაუაზრებლად სიტყვების ისა ლაპარაკი, ნებისმიერი წყობა, სიტყვებისა გრძელი თუ მოკლე, ამას არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. დამიჯერე, არაფერს მოგიტანთ. კიდე გეუბნები, უფრო ხიბლში ჩაგაგდებ და რაღაცა უცნაურობებს დაგმართებთ თქვენ შინაგან ცხოვრებაში. დალოცვილი, დღეგრძელი, გახარებული და ბედნიერი გამყოფოთ დღევანდელი დღის მადლით ღმერთმა. იცოცხლეთ და გაიხართ.